მეო არტემეტრეგვიანიძე 7 წლის. სწავლობ ბათუმის 22 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთი და ხატვა. ფეხბურთში შევედი ხელვაჩაურის გუნდში. ერთი დღე ვიყავი და მე დაიწყო დასვენებები. ერთ დღეში მოვასწარი ბავშვების გაცნობა, მასწავლებლების გაცნობა და ვარჯიში. ასე იმიტომ გონია, რომ შემიძლია ყველა ფურთის აღება. ყველაზე ძნელი არის ერთ-ერთზე რომ მოვიდნენ და დაარტყან ფურთი ძლიერად. ადვილია პენალტის აღება. ისე ბავშვობიდან სულ თამაშობ ფეხბურთს. კი ვარ კარგი მეკარე, მაგრამ გოლებით გამაქვს. ჩემს კარიერაში მაქვს 102 გოლი გატანილი. ჩემმა მეგობარმა მომცა პასი და ცხრიანში მეკარეს გაუტანე. სახში მაქვს ერთი ბუთი და სამი ფორმა. ორი ფორმა არის კვარასი, ერთი როლანდოსი. მე მინდა ლურჯი ფორმა და 10-იანი უკან. და დემეტრე გვიანიძე მინდა რომ დამიწერონ. საქართველოს ნაკრებში ვითამაშებ 7 ნომერით. მე რომ გავიზრდები, მინდა რომ გამოვიდე ფეხბურთელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ ექიმი. ბავშვობაში მინდოდა რომ გამოვსულიყავი სპაიდერმენი. მე ასევე მიყვარს ხატვა, მაგრამ ხატვაზე არ დავდივარ. ჩემი საყვარელი ფერი არის ვარდისფერი და არ მიყვარს ყვითელი. იმიტომ რომ თეთრი ძალიან არ ჩანს. მე ვიცი, სახლის ხატვა ნიანგის და სტადიონის. ყველაზე ხშირად ვხატავ ნიანგს. ძალიან მინდა სახლში მყავდეს ერთი ძალი ნიანგი. ყველაზე ხშირად ჩემ ნახატებს ჩუქნი გაბრიელ გულაბერიძეს. ის არის ჩემი კლასელი და მეგობარი. მეგობრობა არის კარგად, რომ მოექცე და თამაში მეგობრულად. მე ახლა მყავს 100 მეგობარი, მაგრამ 180 მინდა. ჩემი სკოლა ამიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და თბილი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია მაქსიმე ბერიძე. ყველაზე ცელქი ანდრია ჯაიანი. ყველაზე ჭკვიანია გაბრიელ გულაბერიძე. ყველაზე მშვიდია ნინი დიმიტრაძე. მე ვარ ყველაზე კეთილი და სიმპატიური. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს, მაგრამ ბახში მყავდა. თორს რომ მოვიყვარ, მეკლები 21 წლის. შვილებს დავარქმევ ანდრიას, მარიამს და ნიკოლოს. ჩემი საყვარელი საგანი არის მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია რუსუდან თურმანიძე. იმიტომ რომ ლამაზია, თბილია და საყვარელი. ახლა მინდა 30-ის ვიყო, რომ დიდი კაცი ვიყო. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, мама, ბებია და ჩემი ძმა. კიდე მინდა პავდეს 5 ძმა და 5 და. ჩემი ძმა არის 14 წლის და ქვია ვაჟიკო. ის არის ხიარული, სიმპატიური და დამჯერი. ჩემი აზრით ვაჟიკო რო გაიზრდება, გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის კაცერი, ჭკვიანი და მშრომელი. დედიკო არის ლამაზი, ხიარული და საყვარელი. აკეთებს ძალიან გემრიელ საჭმელებს. სუპს, ხარჩოს, ხაჭაპურს და ჰოტ-დოგებს. ჩემი საყვარელი საჭმელია ციციბურა. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი ძეგნია დედაენა. ზღაპრის გმირებიდან გავარ მე კომპლექს. იმიტომ გონია რომ მისავეთ მკაცრივა. ჯადოსნური ჯოხი რომ გქონდეს, ჩემ თავს გადავიქცევდი როლანდოთი. სამოგზაუროთ მინდა წავიდე თურქეთში. ჩემი ოცნების საჭუქარია მეკარეს ხელთათმანები. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, რომელი სუპერძალა მინდა რომ ქონდეს. მე მინდა მქონდეს ქსელების გამოშვების სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ კითხვას. მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია ბრაულ სტარსი. ჩვეულებრივი თამაშებიდან მიყვარს დახუჭობანა.
მე რომ შემეძლოს აუცილავდი გელობალას. იმიტომ რომ შეიძლება რომ ოდნავ ხელი მიკრა და ცხვირი დაარტყა და სისხლი წამოგივიდა. ბედნიერება არის რომ ბებოებს დაეხმარები და კარგ რამეს გავკეთებ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.